არტისტერიუმი ძირითადი კონცეფცია იყო ვარ მე შენ და ამ გამოფენა ეს გამოფენა მინდა კიდე ერთხელ ვთქვა რომ ეს გამოფენა იყო აკადემიაში ერთი რა ორი თვის წინ გაკეთდა მე და შენი თავისებურ აქ მე ნაკლებად იდენტურობის ძიება იყო თუ აკადემიის გნოსეოლოგიასთან და აი ამ სახელოვნებო სივრცესთან აი ამ მიმართებაში ხო ვარ მე შენ აქ უკვე კითხვა იდენტურობის ძიება არის სახელოვნებო სივრცესთან ხდება ხატვა არის სახელოვნებო სივრცის განუყოფელი ნაწილი. აი ეს არის მთლიანად აი ამ განშლა აი ამ კონცეფციის. ამდენად აი ამ კუთხით შევხვდით. მონაწილეობას იღებს დანიშნულოვანი თბილისის სამხატვრო აკადემია ყოველთვის მეტნაკლებად ჩართული იყო არტისტებში, მაგრამ დღეს პირველი შემთხვევა რომ ინსტიტუცია იღებს მონაწილეობას. ამდენად მე ვთვლი რომ ძალიან საინტერესო და უფრო მნიშვნელოვანია სამხატვრო აკადემიის სტუდენტების. ძირითადად წარმოდგენილია 16 მხატვარი თან პედაგოგებთან ერთად და ეს არის აი ჯგუფური შემოქმედებითობა, რომელიც ჩვენთვის ძალიან პრიორიტეტია. და რა თქმა უნდა აკადემიისთვის კიდე ერთი საფეხური არის როგორც საერთაშორისო პროექტში მონაწილეობა. ეს არის საერთოდ ადამიანზე, შეიძლება მარტო ადამიანზე არა, აი ეს ფრაზები მაქვს ნახმარი აქ, თუმცა ძალიან ხშირად გვესმის ხო ტერიტორია, მთლიანობა, რაღაცა ისეთ დაიკავა ვიღაცამ რაღაც, მაგრამ ეს არ არის იმ პროცესზე, რომელიც გარშემო ხდება, არამედ ეს თვითონ ადამიანზეც არის, იმიტომ ჩვენ თვითონ ერთმანეთის ურთიერთობაში ესეთი რაღაცა ძალიან ხშირად ხდება და ის რომ ჩვენს გარშემო რაღაცა სამწუხაროდ რაღაც ტერი ყავს, რომელიც არ იცოდი რომ ყავდა და ესეთი ფრაზები მაქვს ნაგულისხმები და თვითონ საერთოდ ის რომ ადამიანი არის ზოგჯერ თავი უნდა იყოს რა თავისუფალი რა და ის რაღაცა გარემოება ქმნის იმას რომ ის კარგავს ამ თავისუფლებას ზოგჯერ სამწუხაროდ ბოლოს იმარჯვებს ხო ასეთ ფრაზებს კი იმარჯვებს მაგრამ ნებისმიერი ბრძოლა ნებისმიერი ომი არის წაგებული ხარ რომ მოგებული იყო მაინც წაგებული ხარ იმიტომ რომ ესე მგონია რომ როდესაც ომია ორივე მხარე წაგებულია ომში როდესაც ამაში ერთმები ულებლად გამოყენებული მაქვს სიმართლე გითხრა მანეკენი რომელიც მაღაზიაში ჩვეულებრივად ტანისამოს უბრალოდ ვიზუალურად იმდენ მომეწონა ეს რომ რაღაცა მუზარადივით იყო და თან შეჭიჭყილი კერდი რაღაცა დისკუტდა და ისე ვიზუალურად გამოვიყენე ეს ძირითადად თემა არის ილუზია ანუ ეს არის განსა ილუზიის უკეთესი ადგილის ძიების ილუზია როდესაც ფიქრობ რომ სხვა ადგილი ბევრად უფრო საინტერესო და უკეთესია შენ ცხოვრებისთვის სადაც როდესაც ფიქრობ რომ სხვაგან შეიძლება უკეთესად მოერგო გარემოს და შექმნა უკეთესი საცხოვრებელი პირობები მაგრამ ეს განცდა როდესაც ცხოვრობ შენ სამშობლოში განცდა გადაადგილების უკეთესი ადგილის ძიების ყოველთვის ხელს გიშლის აღიქვამდეს შენ სამშობლოს და იმ გარემოს სადაც იმყოფები მთელი სიცხადით და მთელი სილამაზით მაგრამ არის მეორე გრძნობაც როდესაც გადაადგილდები უკვე და მიდიხარ ასე ვთქვა სასურველ ადგილას მაშინ გეწყება ნოსტალგია იწყებ ისო ფიქრ შენ სამშობლოზე და ესეც უკვე ხელს გიშლის აღიქვამდე მთელი სილამაზით იმ გარემოს სადაც იმყოფები რაღაც ორმაგი განსა იმიტომ ვარ თო ილუზიას იმიტომ რომ რეალობის განცდის შეგრძნებას გიკარგავს ასე ვთქვათ თემა ძირითადად მიგრაციაზე ნამუშევარი არის ეს ვიდეო არის გადაღებული სხვადასხვა ადგილას სხვადასხვა ქვეყანაში იწყება საქართველოდან და პატარა ადგილი არის საქართველოდან აღებული და არის ევროპის რამდენიმე ქვეყნის საზღვარზე გადაღებული ეს არის საზღვრების გადაკვეთა და ბევრი ის პროცესი რაც შეიძლება მიგრაციის პროცესში შეემთხვას ადამიანს